და საინტერესო მიმოხილვის შემდეგ შემცირდება თუ არა პრესტიჟულ უმაღლეს სასწავლებლებში სწავლის გადასახადი. საქმიანმა დილა მცირე გამოკვლევა ჩაატარა და გაარკვია, რომ სასწავლებლები მოსახლეობის ეკონომიკურ მდგომარეობას ითვალისწინებენ და ფასების ცვლილებას აპირებენ. ელენე ჩომახიძის სიუჟეტში ნახავთ, რომელი უნივერსიტეტები სთავაზობენ აბიტურიენტებს შედარებით ხელსაყრელ პირობებს. საქართველოში არსებული განათლების არც თუ სახარბიელო დონე უკვე არაერთი საერთაშორისო ორგანიზაციის ყურადღების ცენტრში მოხვდა. საქმიანი დილა დაინტერესდა, რა უჯდება სწავლა მოწყურებულ მოსწავლეს უმაღლესი განათლების მიღება. ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ თავისუფალ უნივერსიტეტში სწავლის საფასური ფაკულტეტების მიხედვით ერთმანეთისგან მნიშვნელოვნად განსხვავდება. ძირითად ფაკულტეტებზე სწავლის ფასი 6950 ლარით განისაზღვრება, თუმცა გაცილებით ძვირი 7650 ლარი ჯდება განათლების მიღება ბიზნეს სკოლაში. 100%-იანი დაფინანსების შემთხვევაში კერძო უნივერსიტეტებშიც მოქმედებს 2250 ლარის ოდენობის სახელმწიფო გრანტი, რომელიც სწავლის გადასახადს აკლდება. თუმცა უკვე რამდენიმე წელია, რაც თავისუფალ უნივერსიტეტში შიდა დაფინანსების სქემა ცოდნის ფონდი მოქმედებს. თავისუფალ უნივერსიტეტში რო ჩააბაროს ადამიანმა, თუ 100%-იანი გრანტი იქნება, რეალური გადასახადი საბოლოო შეიძლება დარჩეს გაცილებით ნაკლები, ვიდრე სახელმწიფო გრანტია. დამატებით კიდე გრანტების პროგრამა ისევ ცოდნის ფონდიდან გამომდინარე, რომელიც იძლევა გრანტებს პირველ ადგილზე, ესე ვთქვა, თავის პროგრამაზე პირველ ადგილზე თავისი სამომსახურებით გასული ახალგაზრდა. ზოგადად სწავლის გადასახადის მაღალმაჩვენებელს და კონკრეტულად ფაკულტეტების მიხედვით მათ განსხვავებას ქართულ ამერიკულ უნივერსიტეტში ასე ხსნიან. Look at also the market. ჩვენ მიერ ქართული დასაქმების ბაზრის კვლევა მაჩვენა, რომ ისეთ ფაკულტეტებზე, როგორებიც მაგალითად ბიზნესი და იურიდიულია, მოთხოვნა საკმაოდ მაღალია. შესაბამისად, გადასახადიც ამ ორ ფაკულტეტზე სხვა ფაკულტეტებთან შედარებით მეტია და წლიურად 5900 ლარს შეადგენს. აღსანიშნავია, რომ გუშინ უნივერსიტეტის ადმინისტრაციის გადაწყვეტილებით ცვლილებები შევიდა რამდენიმე ფაკულტეტის სწავლის საფასურის მაჩვენებელშიც. So we've set the 2015 წლის დასაწყისიდან საბუნებისმეტყველო მეცნიერებასა და ინჟინერიის ფაკულტეტზე სწავლის საფასური 4900 ლარიდან 4500 ლარამდე შემცირდება. ხოლო ლიბერალური განათლებისა და ჰუმანიტარული მეცნიერებების ფაკულტეტზე სწავლა განხორციელებული ცვლილებების საფუძველზე მსურველებს 3900 ლარის ნაცვლად 3500 ლარად შეეძლებათ. საქართველოს სახელმწიფო უნივერსიტეტებში მთავრობის დადგენილებით სწავლის საფასური დღესდღეობით 2250 ლარით განისაზღვრება. ნიშნავია, რომ 2013 წლიდან რამდენიმე საგანმანათლებლო პროგრამაზე, მაგალითად როგორიცაა ისტორია, ფილოსოფია, ბიოლოგია და სხვა, სტუდენტთა სწავლას სახელმწიფო სრულად აფინანსებს. სხვა მიმართულებებზე კი მხოლოდ 30, 50 და 70%-იანი დაფინანსებები ვრცელდება. ფუნდამენტური მეცნიერებების განვითარებისათვის, ანუ იმ მეცნიერებების განვითარებისათვის, რომელიც წარმოადგენს ზოგადად მეცნიერების, ასე ვთქვათ, ქვაკუთხებს, კვინტესენციას, მაგრამ არ შედის ეგრეთ წოდებული მოყენებითი, ასე ვთქვათ, სპეციალობების ჩამონათვალში სახელმწიფო სრულად აფინანსებს სტუდენტებს. და ბოლოს, შეიძლება ითქვას, რომ ორივე ტიპის სახელმწიფო და კერძო უნივერსიტეტები ცდილობენ სწავლის საფასური კონკრეტული შიდა გრანტებითა თუ სხვა ცვლილებებით მაქსიმალურად მიუსადაგონ ქვეყანაში არსებულ ეკონომიკურ ვითარებას.